გაგა ყავის მანქანა, ყავა უნდა დავლიო, გაგა დილა მშვიდობის, რა ვახარ? კარგად რა ხდება? გაგაიე, სიმონ, დღეს აჭარელები ჩამომდიან სტუმრად, ბიჭო. ახლა მივდივარ აეროპორტში. კი ბატონო. არ შემარცხვინო, იცოდე. დავადგი ხინკალი გაქვს, კაი ხინკალი. ახალ-ახალი. ყოველ დღე ვაკეთებ ახალს. ახალს. მეგობრებო, ახალს აკეთებს ყოველ დღე და მიტუ არის გემრიელი. აბა, მაცივარში არ დავინახო არაფერი. მაცივარში არ შედო. მოგრჩება? გადააგდე. ასათიანს კი არ გჭირდება ჯგურის დარიგება, მაგრამ ყოველ დღე თუ გააკეთებს ახალ-ახალს კამფე. ხო. ასე ვეუბნები, მაცივარში მოგრჩა? გადააგდე. არ არის პრობლემა. განა იმიტომ, რომ ეკონომიაო, ზოგი მეუბნება, უი, მასე დეიქცევიო. კი ბატონო, თუ დევიქცევი, განახებთ მაგას. კიც განახეთ ბევრს, რომ მეუბნეოდ რესტორანსო შენო ვერ აამუშავებო, ბანკროტს მიიღებო, პროფესიონალები რომ მეუბნებოდით, ბრჭყალებში განახეთ? ბევრს განახებთ კიდე. არ იცით, ბიძინა, არ იცით. როგორ უნდა იმას. გაგა ნუმერო უნო, მოდით ჩვენთან დააგემოვნეთ ნამდვილი ქართული ფრიხად იწეკნამ. პანე ჯორჯიანო, პრიხაც იწეკნამ, ორიგინალ. კარგ დღეს გისურვებთ მეგობრებო.